მასწავლებლების სასერტიფიკატო გამოცდების გამო განათლების მეცნიერების კულტურისა და სპორტის სამინისტროს მიერ მიღებული ბრძანებულების თანახმად ქუთაისის ორ საჯარო სკოლაში არდადეგები დაიწყო. აკაკი წერეთლის სახელობის ნომერ პირველ საჯარო სკოლასა და ანდრია რაზმაძის სახელობის ნომერ 41 ფიზიკა-მათემატიკის საჯარო სკოლის რუსთაველის კორპუსში სასწავლო პროცესი 10 ნოემბერს ჩვეულ რეჟიმში განახლდება. გამოცდების ეროვნული ცენტრის მიერ დადგენილი არის ვადები მასწავლებელთა სასერტიფიკაციო გამოცდების, რომელიც მოიცავს 26 ოქტომბრიდან 10 ნოემბრის ჩათვლით. აქედან გამომდინარე, განათლების მეცნიერების კულტურისა და სპორტის სამინისტროს მინისტრის მიერ მიღებულ იქნა ბრძანება, რომელიც განსაზღვრავს ზოგიერთ საჯარო სკოლაში არდადეგებს ქალაქ ქუთაისის ტერიტორიაზე, ნომერ პირველ საჯარო სკოლაში წერეთლის სახელობის პირველიდან 12 კლასის ჩათვლით იქნება არდადეგები და ასევე ანდრია რაზმაძის სახელობის ნომერ 41 ფიზიკა-მათემატიკის საჯარო სკოლის რუსთაველის კორპუსი მთლიანად დაისვენებს, რომელშიც არიან მე-5 კლასი და ასევე მე-6 და მე-12 კლასები.